და საქმებულების დიდ ნაწილს მთავრობის მიერ გამოყოფილი სუბსიდიის მიღება სავარაუდოდ გაუჭირდება, რადგან ვერ დაამტკიცებს, რომ აგურიცხავის შემოსავალი დაკარგა. სიები და სქემები ამ ეტაპზეც ზუსტდება, თუმცა მთავრობის წარმომადგენლებმა ღიად თქვეს, რომ ვისაც ოფიციალური შემოსავალი არ უფიქსირდება, დახმარების სქემაში ვერ მოხვდება. შედეგად კიდევ ერთხელ და კიდევ უფრო მკვეთრად გამოჩნდა ჩრდილოვანი ეკონომიკის ბნელი მხარე. ნინო კვინტრაძე შეეცადა გაერკვია, თუ რა ზომის არის საქართველოს არაფორმალური ეკონომიკა და რაც მთავარია, რას კარგავს ჩრდილოვანი სექტორის გამო ქვეყნის ბიუჯეტი და ამ სახელმწიფოს ის მოქალაქეები, ვინც ყოველთვიურად იხდის გადასახადს. ნინო, რა დასკვნების გაკეთება შეგვიძლია, რამდენად პრობლემას გვექმნის წლიდან წლამდე ის, რომ ყავს აგურიცხავი მოქალაქეების დიდი რაოდენობა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა პრობლემებს წავაწყდეთ გისმენთ? ანა, თვით დასაქმებულების წილი მთლიან დასაქმებაში საქართველოში ნახევარზე მეტია, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, განსაკუთრებით სხვა ქვეყნებთან შედარებით. ასე მაგალითად, ევროპის ქვეყნებში თვით დასაქმებულთა წილი 10-დან 20%-ამდეა, ხოლო ჩვენი რეგიონის ქვეყნებში საშუალოდ 30%. თვით დასაქმებულთა ნაწილი მიკრომეწარმის სტატუსით სარგებლობს, თუმცა მათი დიდი წილი დაბეგვრის მიღმაა, ანუ ჩრდილოვან ეკონომიკაში, რაც გადასახადის გადამხდელებს მასთან შედარებით არათანაბარ პირობებში აყენებს. საქსტატის მონაცემებით საქართველოში 1.600.000-ზე მეტი პირია დასაქმებული, მაშინ როცა შემოსავლების სამსახურში რეგისტრირებულ გადამხდელთა რაოდენობა 1.200.000-ამდეა. ანუ გამოდის, რომ 900.000-მდე ადამიანი, რომელიც ქვეყანაში დასაქმებულად ითვლება და იღებს გარკვეულ შემოსავალს, არ არის რეგისტრირებული გადასახადის გადამხდელად. არაფორმალურ სექტორში ადამიანები არიან იმისათვის, რომ მათ არ უნდათ გადასახადის გადახდა და მათთვის ეს გადასახადის გადახდა არის ძალიან დიდი წნეხი. იმიტომ რომ ძალიან დაბალ შემოსავალი აქვთ. ნაწილი არაფორმალური დასაქმებულების, აგრეთვე არიან სოციალური დახმარების მიმღებები და ეს მათ შესაძლებლობას აძლევს, რომ გარკვეულ პერიოდში თავიანთი შემოსავლები, ასე ვთქვათ, დამალონ იმისათვის, რომ მათ სოციალური დახმარება არ დაკარგონ. არაფორმალური დასაქმება არ არის უცხო მსოფლიოს არც ერთი ქვეყნისთვის. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში 2 მილიარდ ადამიანზე მეტი არაფორმალურად არის დასაქმებული და მათი უმეტესობა განვითარებად ქვეყნებზე მოდის. თუმცა ბუნებრივია, რაც უფრო მასშტაბურია არაფორმალურად დასაქმებულთა წილი, მით უფრო მეტია სოციალური უთანასწორობის განცდაც. არაფორმალურ დასაქმებაზე საუბრისას ცალკე განხილვის საგანია სოფლის მეურნეობის სექტორი, სადაც საქართველოში 900.000 ადამიანზე მეტია დასაქმებული. ამ პირების ნაწილი ეწევა გარკვეული პროდუქციის რეალიზაციას, იღებს შემოსავალს, თუმცა გადასახადს არ იხდის და საკმაოდ ხშირად სარგებლობს სახელმწიფო დახმარებით, მაგალითად სტიქით მიყენებული ზარალის ანაზღაურებისას, რაც ბიუჯეტს ხშირ შემთხვევაში ათობით მილიონი ლარი უჭდება. სახელმწიფომ რო დაიწყოს რესურსის ხარჯვა ყველა ესეთი ადამიანის იდენტიფიცირების, მათი შემოსავლის რეალური ოდენობის დადგენის მიზნით, იმხელად რო და რესურსი უნდა დაიხარჯოს, იმხელად ადმინისტრება უნდა გააკეთოს, რამის ეფექტი არ იქნება. რა თქმა უნდა, შორს ვარ იმას რისკა, რომ მის გადასახადს არ იხდის, არავის არ ეკუთვნის. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს ეკუთვნის, რომ გადასახადი გადაიხადოს. რა არ იხდის, მაგრამ მეორეა, სახელმწიფომ რამდენად რესურსი უნდა ხარჯოს ესეთი ხალხის იდენტიფიცირებისთვის, მათი მერე კონტროლის მექანიზმები. ხო, აწარმოეთ, კი ბატონო, გავიგეთ, ვინმე არის რეპეტიტორი, ხო? ყოველთვის რა შემოსავალი მიიღო ამ ადამიანმა, იმის გარკვევა თუ თვითონ რაც სხვა მექანიზმები არ არის, ხო, იმის ნებაზე რომ ვიყოთ დამოკიდებული, შეუძლებელია. ოფიციალური სტატისტიკით საქართველოში არაფორმალური ეკონომიკის წილი 13%-ს აღემატება. ქვეყანაში არ გვაქვს ზუსტი მონაცემი, თუ რამდენი პირი იღებს შემოსავალს ისე, რომ არ იხდის გადასახადებს. თუმცა ვიცით, რამდენი ადამიანია არაფორმალურად დასაქმებული არასასოფლო სამეურნეო სექტორში. მათი რაოდენობა 361.600-ია 2018 წლის გაანგარიშებით. უხეში გათვლა, რომ გავაკეთოთ და ჩავთვალოთ, რომ ამ პირების თუნდაც ნახევარი არ არის რეგისტრირებული მიკრომეწარმედ, თუმცა აქვს მინიმალური, მაგალითად თვეში 300 ლარის შემოსავალი, გამოდის, რომ უხეში განგარიშებით ბიუჯეტს თვეში 10 მილიონი და წელიწადში 100 მილიონზე მეტი აკლდება. ეს თანხა შესაძლოა დიდ ფისკალური ეფექტის მატარებელი არ იყოს, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ წლიურად ბიუჯეტში საშემოსავლო გადასახადის სახით 3 მილიარდ ლარამდე შედის, თუმცა აქ არის ორი მაგრამ. ერთი, ეს გათვლა უხეშია და დანაკარგი შესაძლოა ბევრად მეტიც იყოს ან ნაკლებიც, და მეორე, საკმაოდ ბევრი ადამიანი, მაგალითად სასურსათო მაღაზიის კონსულტანტი ან საბავშვო ბაღის მასწავლებელი, თითქმის იმდენივე შემოსავალს იღებს, მაგრამ იბეგრება, რაც ბუნებრივია უთანასწორობას ზრდის. ამასთან, აგურიცხავის შემოსავლის ეგრეთ წოდებულ ხილულ ეკონომიკაში გადატანა სტატისტიკურ სურათსაც ცხადია უფრო მეტ სიცხადეს შემატებდა. კლების ტენდენციას თუ დავაკვირდებით, დაუკვირდებადი ეკონომიკის წილი მცირდება. ყვავილების წარმოებელი, მაგალითად ძიძა, ფუნდაც, რეპეტიტორი, ასევე ერთ-ერთ კატეგორიას მიეკუთვნება სტატისტიკური დაკვირვების მიღმა დარჩენილი
ეკონომიკური სუბიექტები. არასრული დეკლარირება, რომელიც რესპონდენტების მხრიდან, მაგალითად, შემოსავლების დაფარვის ან ხარჯების გაზრდის მიმართულებით ვლინდება, ესეც რა თქმა უნდა წარმოადგენს დაუგვირებადი ეკონომიკის ერთ-ერთ კატეგორიას. Თვით დასაქმებულთა შრომითი პირობების მონიტორინგის სისტემა ქვეყანაში წლებია არ არსებობს და მთავრობა ვერ ახერხებს არაფორმალურად დასაქმებული ადამიანები აღრიცხოს, რაც პირველ რიგში ისევ ამ სექტორში დასაქმებულებს აყენებს ზიანს, რადგან კრიზისულ სიტუაციაში, მაგალითად როგორიც ახლა გვაქვს, ისინი ვერ ახერხებენ ისარგებლონ გამოყოფილი სუბსიდით. დიდი მადლობა.